შავინარი. უკვე მეორე წელია რაც მონაწილეობას ვღებულობთ ამ ტიპის აქტივობაში, ამ გამოფენაში და როგორც ჩვენი ანალიზი აჩვენებს, საკმაოდ წარმატებულადაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაკადი იმ აბიტურიენტებისა, რომელიც შემდგომ აკადემიაში აგრძელებს სწავლას, სწორედ ამ ტიპის ღონისძიებების ფარგლებში ღებულობს ინფორმაციას. მიზანი არის რომ მოვიზიდოთ მომავალი იუნკერები, სტუდენტები 4წლიან პროგრამაზე, ვთავაზობთ მათ 4წლიან უფასო განათლებას ბაკალავრის ხარისხს. ამასთანავე ვთავაზობთ დაზღვევას, სხვადასხვა ღონისძიებებში მონაწილეობის პერსპექტივას, მომავალში სწავლის საზღვარგარეთ გაგრძელებას, ძალიან კარგ გარემოს იმისთვის, რომ ისწავლონ და განვითარდნენ. ეროვნული თავდაცვის იუნკერებსაც მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი უნივერსიტეტი, ჩვენი აკადემია წარმოგვეჩინა, მოვაწყეთ ჩვენი პავილიონი, სადაც ნებისმიერ მსურველს, ნებისმიერ აბიტურიენტსაც თუ სტუდენტს, სკოლის მოსწავლეს შეუძლია მოვიდეს, გაესწნოს ჩვენს პირობებს. და პირველ რიგში რაც მინდა აბიტურიენტებს ურჩიო, ეს არის რომ თუ მათ უძგერთ გული სამშობლო სამსახურისთვის, მოვიდნენ, გაესწნონ, ჩაგვაწერინონ თავიანთი ინფორმაცია და ყველას ვპირდებით, რომ არ გაუცრუდებათ იმედი, ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში იპოვნიან იმას, რასაც ქვია სამშობლო სამსახური, ქვეყნის სიყვარული, ოჯახის დასვლა. ჯარისფერი ყოველთვის მიზიდავდა, ყოველთვის მიყვარდა ფორმა, ანუ ასეთი რაღაცეები და რა ვიცი, კარგი პირობები აქვს ძალიან, როგორც გავიგე. ჩემი მეგობრები სწავლობენ თქვენთან. რომ ესმის იმათგან მეც მინდა რა ჩავარებო, იმიტომ რომ საინტერესოა.